საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ბათუმში შეხვედრა ქართული და აფხაზური საზოგადოების წარმომადგენლებთან გამართა. ქართველები და აფხაზები ერთმანეთის გარეშე ვერ გადავრჩებით. ეს არ არის კონფლიქტი აფხაზებსა და ქართველებს შორის, ეს არის კონფლიქტი იმ ძალასთან, რომელსაც შეშურდა ჩვენი ერთო ტყუპნა. მე იმედი ვაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ბრძანა პატრიარქმა შეხვედრაზე. არაფორმალური შეხვედრა ბათუმში დაახლოებით ორი საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. შეხვედრას ის აფხაზებს დაესწრნენ, რომლებიც გუშინ უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ ბათუმის ღვთისმშობლის შობის საკათ დრო ტაძარში მონათლა. შოღლის გამო ოს ეკლესიის ახლოს. ისეთი აგრესი კონფლიქტი, რომელიც შეიქმნა შოღლის. ეს არ არის კონფლიქტი აფხაზებსა და ქართველებს შორის. ეს არის კონფლიქტი იმ ძალასთან, რომელსაც შეშურდა ჩვენი ერთა ტყუპნა. Вместе мы сходили за полотори Албат. Мали Кетила Гонтарзеба. Ханшореба. Тарсулевса Дабхаза Пшорис. Сашишия Уривестис. Черчизнеми Терсманас. Абхазиელი ვერ გადარჩება ქართველების ხარეს. ეს იყო სერიოზული, ძალიან მნიშვნელოვანი სიგზავნილი ყველა აფხაზისადმი და ყველა ქართველისადმი, რომ ჩვენ ერთმანეთის გარეშე ვერ გადავრჩებით. სწორედ ასე, სიყვარულით, შენდობით, ერთმანეთისადმი პატიებით შეგვიძლია დაუბრუნდეთ ერთმანეთთან. არა ჩვენ დაუბრუნდეთ აფხაზეთში, არამედ ჩვენ დაუბრუნდეთ ერთმანეთთან.